am gadatsebis khutshi me tkven geubnebit ცოტა არგუმენტები გაამყარეთ. ყოველ სამუშაო დღეს. თქვენ ამ ქვეყნის მოღალატე ხართ რატომ არის? რატომ და გნივასებში წოდომა? ეს კითხვარიშული არის. მე როგორც მაიყვანე ისე წაიყვანე. მაესტროზე. პრეზიდენტზე ძლიერი არავინ არ არის. ხოსნე უბარაკი გადადგა. გავიდა წლები და დამთავრდა ეპოქა. აპოკალიფსის ის უნდა გვეშინოდეს. ეს შთამბეჭდება მცდარია. 8 საათზე. ეხა გამომიქანე და დამარტი სილა თავ ამისნებას. ის არის შეფყრობილი გიჟი. მაესტროს შემთხვევამ გაჩვენა. და ეს რაღაცნაირად ისეთ გამოიწვია ოპოზიციის სიმთხლევემ. ვერ ვიგებ აი ლოგიკას. პირველ გვერდზე წერია. ესეთი სახის ფორმატში მონაწილეობაზე რატომღაც ყველა არ თანხდება. არგუმენტები. ათობით, ასობით კითხვა მაქვს. პასუხიც არ მოუსულია. არგუმენტებს აი პასუხი არ მომისმენია. აქ არანაირი არგუმენტი არ არსებობს. უარული ხმების მიხედვით საუბარი ძალიან მიჩნევს მაგრამ. ჩვენ ისეთი პოლიცია ყოს მართლა გეუბნებით აი არ ვაჭარბებ. ეს ილია და ეს რომ ტყუილია სწორედ ამიტომ არ არიან ისინი აქ დღეს. ამაზე პასუხი სააკაშვილი მოუნდა დაწეს. არ მაინტერესებს პრეზიდენტი გასამახვილებს პოზიცია. ეს ფრაზა დაიმახსოვრე და გაუშვებია. არგუმენტები თეასი ჭინავასთან. თოქ-შოუ სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავს.